მადლობა თმოწვეთვის მიმესალმები მაყურებელს. მე მგონი პირველ რიგში ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ კრიტიკულად მნიშვნელოვანი დღეები გველოდება ჩვენ წინ, იმიტომ რომ ყველაფერი ის რაც ხდება ჩვენს გარშემო ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარეთ მიასწავებს ერთადერთ რამეს, რომ ივანიშვილი კარგავს ძალაუფლებას და რა თქმა უნდა ძალიან დიდი სიფრთხილე, გონიერება და სიბრძნე არის დღეს საჭირო. ამიტომ მე პირველ რიგში ვიტყვი და თქვენს ეთერში ამას პირველად ვამბობ, მე ეს არ მითქვამს დღემდე, რომ ესე მოუმზადებლად ამ საკითხის, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად დადება მაგიდაზე არ იყო ჩემი აზრით მიზან შეწონილი. Да მე გეტყვით ჩემს მასალას. ისიმის სამართით ამბობ პირველ რიგში ამას. ხალხთან მე დიდი ყველაფერს თავისი სახელი დავა. მე არ მესმის ეს საკითხი, რატო დაიძრა, როცა დაიძრა და ესე ფორმები. პრეზიდენტმა დაძრა ეს საკითხი. ანუ პრეზიდენტმაც მომზადებლად წამოჭრა ამ დიალოგის. მე ფიქრობ, რომ შეიძლება ქონდა ბევრად პოზიტიური მოლოდინი, ვიდრე ასე ვთქვათ, იყო შესაძლებელი ობიექტური ვითარებიდან გამომდინარე. ამიტომ რის საფუძველზე ქონდა ეს პოზიტიური მოლოდინი? მე სწორედ ამიტომ ამბობ, რომ ჩვენ ძალიან ფრთხილად უნდა ვიმოქმედოთ. ყოველი ნაბიჯი უნდა ძალიან აიწონ, დაიწონოს, იმიტომ რომ დღეს ჩვენს გადაწყვეტილებებზე და ჩვენს ყველა მოქმედებაზე გადის ქვეყნის ბედი და ეს ქვეყნის ბედი არ არის არავის სათამაშო. 26 ოქტომბერს საქართველოს ან უსკულში გადაიჩეხება და რამდენიმე თაობა დაკარგავს შანს ნორმალურ ქვეყანაში ცხოვრების, ან ჩვენ გამოვდივართ ამ რუსული კოშმარიდან, რომელიც 2012 წელს მოახვიეს ამ ქვეყანას თავს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი დღეებია. მე ძალიან ბევრი საუბარი არ მინდა ამ პროცესზე, იმიტომ რომ უბრალოდ სიმართლე რომ გითხრათ, არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია, რომელსაც რეალურად ამ ბოლო 12 წლის განმავლობაში შეეძლო ორ პოლუციონების პრობლემა გადაეჭრა და ქვეყანაში შექმნილიყო რეალური მესამე პოლიტიკური ცენტრი. მე საერთოდ არ ვუყურებ ამას ესე, პირდაპირ გეტყვით, მე თავიდანვე ვთქვი, ჩემი პირველი შეფასება, რაც იყო, როცა ეს პროცესი დაიწყო, იყო რომ ესე რომ შეხედოთ, თუ გამოვა კარგი, თუ არ გამოვა, ეს არ არის არანაირი ტრაგედია, ნუ მივანიჭებთ ამას უფრო დიდ მნიშვნელობას, ვიდრე ეკუთვნის, იმიტომ რომ ივანიშვილი ხელისუფლებას აგებს ყოველ შემთხვევაში ეს შეთანხმება. მაშინ თავად გამოდის, რომ თავად პრეზიდენტმა აწია ამ მოლაპარაკებების თამასა, რადგან ხო საჯაროდ გააკეთა განცხადება მიიწვია. მე არ მიმაჩნია, მე შემიძლია გავიმეორო, არ მიმაჩნდა, არც დღეს არ მიმაჩნია, რომ ხელისუფლების შეცვლის ბედი გადის რაღაცა ამ ალიანსის შედგომაზე. ესე არ არის. ქვეყანაში არსებობს ალტერნატივა. ძლიერი საქართველო ეს არის პლატფორმა, რომელიც ჩვენ შევქმენით იმ ხალხთან ერთად, ვინც არასდროს არ ყოფილა ხელისუფლებაში, ხაზგასმით ვამბობ. ის ხალხი, ვინც არც ნაციონალური მოძრაობის დროს ყოფილა ხელისუფლებაში, არც ქართული ოცნების დროს არ ყოფილა ხელისუფლებაში და სწორედ როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ვიღაცა სურს არჩევანი, აქ იმაზე კი არ არის საუბარი, რომ ვიღაც არ იყო, მე დიპლომატიურ სამსახურში ვიყავი ნაციონალური მოძრაობის დროს, ყავს წევრები, ვინც რაღაც სხვადასხვა პოსტებზე მუშაობდა, აქ საუბარი იმაზე არ არის, რომ რაღაცა გუშინ დაიბადა ვინმე, მაგრამ ხელისუფლებაში გადაწყვეტილების მიმღებ შტოებში არავინ ჩვენს, ასე ვთქვათ, რაღაც აი ამ გაერთიანებაში ჩვენ რო ვლაპარაკობთ სიახლეზე, სწორედ ამას გულისხმობთ, რომ ეს არის სიახლე. ის სიახლე, რომელსაც ხალხი ელოდება, ის სიახლე, რომელიც არის არც ასე ვთქვათ, ნაცური რაღაცა შინაარსის, არც ხოცური შინაარსის და არის დამოუკიდებელი ძლიერი პროევროპული პლატფორმა. თქვენი ეს პოზიცია ცნობილი იყო თქვენი ლიდერისთვის, რომელიც წარმართავდა თქვენი კოალიციის სახელით მოლაპარაკებებს. ანუ თქვენ მიგაჩნდათ, რომ ერთად თუ ცალ-ცალკე ეს არსებითად არჩვლიდა. ეს პოზიცია არ ყოფილა, ეს პოზიცია იყო გაჟღერებული მათ შორის ჩემი კოლეგების მიერ, ეს იყო ჩვენი კოალიციური პოზიცია, რომ ეს არის მნიშვნელოვანი პროცესი, მაგრამ არასდროს არ მიგვინიჭებია ჩვენ ამ პროცესისთვის რაღაცა გადამწყვეტი მნიშვნელობა, რომ ამაზე გადის ქვეყნის ბედი. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, რომ გადაზღვევის თვალსაზრისით შედეგების შესაძლოა ეს იყოს მნიშვნელოვანი, მაგრამ ჩვენი პოზიცია ძლიერი საქართველოს ნომერი 9-იანი, რომელიც ასპარეზობს ამ არჩევნებზე. ჩვენი საერთო პოზიცია იყო, რომ ბიძინა ივანიშვილი ყველა შემთხვევაში მარცხდება, შედგება ეს შეთანხმება
კარგია, მოხდება რაღაცა გადაზღვევა შესაძლო რისკების, არ შედგება ბიზინა ივანიშვილი მაინც მარცხდება. Ამიტომ ჩვენ არ ვანიჭებთ ეგზისტენციურ მნიშვნელობას და არასდროს არ მიგვინიჭებია ამ მოლაპარაკებების დოკუმენტი, რომელიც მამუკა ხაზარაძემ გამოაქვეყნა, სადაც ეს ერთი მეორე არ გამორიყო, რომ ასე ვთქვათ, პარტიულ სიაშიც კი არ ყოფილიყო, ოღონდ კი ეს სინერგია შედგარიყო. რა პარტიულ სიებზეა საერთოდ ლაპარაკი, რა პარტიულ სიებზეა ლაპარაკი, საუბარი არის ქვეყნის გადარჩენაზე. Მე პირდაპირ გეტყვით, რომ საერთოდ ჩვენთან არანაირ საუბარი პარტიულ სიებზე არ მიდის, იმიტომ რომ ეს არავის არ არსებობს ადამიანი, რომელსაც ეს არის საინტერესო თემა. მამუკა ხაზარაძის მიერ გამოქვეყნებული აი ამ დოკუმენტში არის მესამე პუნქტში საუბარი, გახარია თავად არ იქნება ძლიერი საქართველოს პარტიულ სიაში, ხაზარაძეც მზადა ანალოგიური ნაბიჯისთვის. ხაზარაძე კი არა, ჩვენ ყველაზე თვართ, რომ დავთმოთ ყველა პარტიული სიები თუ არ აქვს არანაირი დატვირთვა სიაში ყოფნას ჩვენთვის ამ თვალსაზრისით, რომ რამე ღირებულს თავისთავად წარმოადგენს. ღირებულებას წარმოადგენს ხელისუფლების შეცვლა. მათ შორის ამ კონკრეტულ პუნქტზე თუ საუბრობთ, ნუ არ ვიცი თუ გახარიასთვის ეს იყო. მე არ შევალ ახლა ამ გახილვაში გეტყვით რატო, იმიტომ რომ ჩემთვის არის ერთი რამ ნათალი, ჩვენ შევედით ამ მოლაპარაკებებში აბსოლუტურად პატიოსანი პოზიციით, რომ ჩვენ მზად ვიყავით, რომ ეს შეთანხმება შემდგარიყო. პირდაპირ გეტყვით ჩემ დამოკიდებულებას, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდ მორალურ კომპრომისს მოითხოვდა ჩემთვის პირადად, როგორც უშუალო მონაწილესთვის გავრილოვის ღამის მოვლენების, მაგალითად ის, რომ გახარიასთან ერთად გვიასპარაზა ერთ პლატფორმაზე, მე მზად ვიყავი ამ კომპრომისზე, ასევე იყო მზად ყველა მთელი ჩვენი, ასე ვთქვათ, კოალიციის შემადგენლობა, თუ ეს იქნებოდა და ჩვენ ვფიქრობდით, რომ ეს იქნებოდა გადაზღვევა, კიდე ერთხელ ვამბობ, იმ პოლიტიკური პროცესის, რომელიც მიუხედავად იმისა, ეს შეთანხმება შედგა თუ არ შედგა, დასრულდება ქართული ხალხის გამარჯვებით ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ. ეხლა რა შეეხება გახარიას პოზიციას, მე ერთადერთ რამეს ვიტყვი, იმიტომ რომ არ შევალ განხილვაში. გახარიას პოზიციაზე ალბათ ამ ახალი მოცემულობიდან უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ დღეს ახალი წინაპირობები წამოაყენა. ობიექტური რეალობა არის, რომ ეს არ შედგა ეს შეთანხმება, იმიტომ რომ გახარია მასზე თქვა უარი, ეს მე არ მითქვამს, ეს თქვა თავად გახარიამ, დღეს გამოვიდა და თქვა, რომ მე შეცდომა დაუშვიო და ამიტომ სწავლობ წერტილს უკაცრავად. არა, ხო, არა, მნიშვნელობა თქვა უარი. გახარიამ თქვა თუ არა, უკაცრავად გახარიამ თქვა თუ არა, რომ შეცდომა დაუშვიო და წერტილს უსვამ ამ პროცესში. გახარიამ თქვა, რომ შეცდომა დაუშვიო, როდესაც ნეიტრალურ პლატფორმაზე, ასე ვთქვათ, წერტილი დაუსვი, იმიტომ რომ შეცდომა დაუშვიო, ხო თქვა გახარიამ. ანუ წერტილი ვინ დაუსვა ამ მოლაპარაკებებს? წერტილი დაუსვა გახარიამ. არა, წერტილი დაუსვა არა, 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 სალომე, მოდი ნუ შევიყვანთო მაყურებელს. დეტალია, ოღონდ ძალიან მშო, მან თქვა რომ სიმართლეს ვამბობ, რომ გახარია დღეს გამოვიდა და თქვა რომ დაიწყო ახალი აფრის წერტილი. მან თქვა სამი პიროვა, უკაცრავად. სამი პიროვა წამოაყენა და თქვა რომ ზად არის დღესაც კი მოაწეროს ხელი თუ კი. მანამდე უნდა შევახსენოთ ხალხს გუშინ რა თქვა გახარიამ. გუშინ თქვა რომ ჩვენ გვქონდა შეთანხმება, მაგრამ გამოვიდა კოალიციის ერთ-ერთი წევრი და ეს მოიწე. ანუ მიზეს როგორ არის ეგ გამოთქმა, აღარ მახსოვს, რომ თქვა დასმარილი აკლია. ხო, აი ზუსტად. აი ესე მოუვიდა ბატონ გახარიას. ამიტომ მე არ მინდა თავს დავესხა არავის. ფაქტი არის ერთი, რომ გუშინ გამოვიდა ადამიანი თქვა ერთი მიზეზი, რატო არ უნდა და შეთანხმება, დღეს გამოვიდა თქვა მეორე მიზეზი და ეხლა რა შეეხება ამ საოცარ განაცხადს? ხო და მიზეზი გამოსულ სიხარბე მძლიაო. არა, არა, უკაცრავად. მადა გაეზარდა. უკაცრავად. აქ დევს პირობები, რაზეც იყო შეთანხმება, სათხადავთ იქ თქვენ ვინმეს მადას წაიკითხეთ. ძალიან ბევრი ტყუილი გვესმის, სამწუხაროა ესა. სამწუხაროა, იმიტომ რომ ჩვენ ტყუილების საუბარი არ გვჭირდება, სიმართლე გვიცავს. ან ტყუილს გახარია ამ შემთხვევაში. არა, ტყუილები ვრცელდება ხა მათ შორის რაღაც სოციალურ ქსელში, რომ ჩვენ თავაზობდით იგივე პირობებს, რასაც სხვა კოალიციის წევრებს, ესე არის გამოქვეყნებული არის. ამ დოკუმენტის თანახმად ასე ნამდვილად არ არის. ეს იყო დოკუმენტი, რომელიც არის შეთანხმებული, გახარიას ნამდვილად არ ქონდა იგივე შეთავაზება, რაც სხვა კოალიციის სხვა წევრებს, თუმცა ცხადია, რომ გადაწყვეტილების მიღება თანამონაწილეობის პრინციპით უნდა მოხდარიყო, მათ შორის გაწერილი იყო ყველაფერი, საბჭოს შემადგენლობა, ვინ მიიღებდა გადაწყვეტილებას და ასე შემდეგ. რა ეს ყველაფერი? მე არ ვიცი, არ შევალ ხა განხილვაში რა მოხდა, მე ერთი რამე ვიცი, რომ ის, რომ არჩევნებამდე 30 დღით ადრე, ფაქტიურად ერთი თვით ადრე, აი ხლა რომ იწურება ყველანაირი ვადები, გავაუქმოთ ჩვენ პლატფორმა, რომელიც არის სრულად დაკომპლექტებული თავისი ადმინისტრაციის შემადგენლობით, კომისიებში, თავისი ოფისებით, თავისი შტაბებით და თავისი მთელი პერსონალით და
ათასობით, თუ არა 10000-ობით ადამიანი არის ჩართული ინფრასტრუქტურაში, ამ პოლიტიკური პლატფორმის დასაცავად და ჩვენ შევთავაზეთ ეს პლატფორმა. ეს პლატფორმა ხო ყველასთვის არის, მათ შორის ბატონი გახარიათ შემოუერთებოდა ამ პლატფორმას, მთელი ეს ჩვენი ინფრასტრუქტურა ისევე დაიცავდა მის ინტერესებს, როგორც ჩემსაც და ყველა სხვისაც. ეს ყველაფერი უნდა დავშალოს. მოთხოვნების პირველივე პუნქტი არის თქვენთვის ახლა მიუღებელი. მიუღებელი არ არის, ეს არის აბსურდული მოთხოვნა, რომელიც ნეიტრალური პლატფორმა არის. ეს არის აბსურდული მოთხოვნა და ასე შეფასდა ყველას მიერ, მათ შორის იმ ხალხის მიერ, ვინც ძალიან გულშემატკივრობდა ამ პროცესს და ასე ვთქვათ, ქონდა განწყობა, რომ ეს შეთანხმება უნდა შედგეს. ამიტომ დასკვნა მე არ შევალ განხილვებში, რატო რა უნდა და რა мотиваცია ქონდა, მე ერთი რამ ვიცი. ხო, მაგრამ თქვენი ამომრჩევლის ხომ მითხოვს ამაზე, ქალბატონის ამომრჩევლის. ჩვენი ამომრჩევლის გვეუბნები. ამ შემთხვევაში ხომ არ არის რაღაცა თქვენს პირად პარტიულ კულუარულ გარჩევებზე საუბარი? ანუ თქვენ თავად აწიეთ, თქვენ თავად აწიეთ პოლიტიკოსებმა, ოპოზიციამ, ჩვენს ამომრჩევლებსა ხომ და ჩვენს პარტიულ აქტივს ვარწმუნებთ, რომ ძლიერი საქართველო არის ზუსტად ისეთივე ძლიერი დღეს, როგორც იყო გუშინ, როგორც იყო გუშინ წინ. ჩვენი მთავარი ძალა, ეს არის ჩვენი რწმენა იმაში, რომ ჩვენ ვთავაზობთ საზოგადოებას ღირსეულ ძლიერ ალტერნატივას. ჩვენი რწმენა ჩვენს ხალხში, მათ შორის იმ ათასობით ადამიანში, რომელმაც ზოგიერთმა მათგანმა დიდი რისკის ფასად აიღო საკუთარ თავზე კომისიის წევრობა, დამკვირვებლობა და ასე შემდეგ, ჩვენ ვართ უკიდურესად მადლობელი ამ ხალხის. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მათი უფლებები და ინტერესები დაცული იყოს ამ პროცესში და ჩვენ არ ვაპირებთ, რომ დავშალოთ ყველაზე მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პლატფორმა, პროევროპული პოლიტიკური პლატფორმა არჩევნებამდე ერთი თვით ადრე. პირდაპირ და კონკრეტული შემოერთებისთვის, ვისაც პირდაპირ და კონკრეტული შეკითხვა გახარიასთან, ასე ვთქვათ, არ ვიცი, კონსოლიდაცია გაგაძლიერებდათ თუ დაგასუსტებდათ? ეცეთ რა, ძალიან სადაო არის ეს საკითხი, იმიტომ რომ მე პირდაპირ გეტყვით, რომ ამომრჩევლის ნაწილი ალბათ იქნებოდა გულაცრუებული ამ ამარჩევნით, რაღაცა ნაწილი შეიძლება იყოს მოტივირებული, მაგრამ მნიშვნელოვანი არის რა, ჩვენ და არ არის ჩვენი პროცესი გაფართოვების დასრულებული, მე ვფიქრობ, რომ კიდევ იქნება საინტერესო ჩვენი, ასე ვთქვათ, შემოგვარებები. მაგრამ არა გახარიასთან. მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენთვის მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ დავიცვათ ამომრჩევლის ინტერესი და მათ შორის ამომრჩევლის ინტერესის დასაცავად არის საჭირო ის პლატფორმა, ის სტრუქტურა, ის ინფრასტრუქტურა, რაც მოყვება ამ პლატფორმას. და ეხლა განაცხადი, რომ ეს ყველაფერი ჩამოშალოთ უკაცრავად, ეს იგივე არის, რომ გრძელვადიანი მოგზაურობისთვის ემზადებოდე, რა ვიცი, გემით და გადაწყვიტა, რომ ეხლა ეს გემი დაანგრიო და რაღაცა ახლი შენება დაიწყო, რომელიც ვერ მოესწრება, სავარაუდოდ იმ დროს შენ რა უნდა ღია ზღვაში შეცვლა. მაგრამ ბევრი სხვა კომპრომისისთვის ხომ მიყავით მზად, როგორც ჩანს, თვლიდით, რომ ჩვენ ვიყავით, ეს გაერთიანება უფრო მომგებიანი იქნებოდა, უფრო მეტი შანსი ექნებოდა გამარჯვების. მინდა რომ დავარწმუნო, რომ ჩვენ ვიყავით მზად, როგორც გამოგვდა, ჩვენ არაფერი რო არ გვაქვს დასამალი, სწორედ ამიტომ გამოვაქვეყნეთ ის შეთანხმება, რომელიც იყო მიღწეული ხარეებს შორის და რომელიც ჩვენ გვეგონა, რომ იყო შეთანხმება. შემდეგ ბატონი გახარია გამოვიდა გუშინ და თქვა, რომ არ მოეწონა, რომ ვიღაცამ რაღაცა თქვა ტელევიზორში. მე დღეს დილას მქონდა ეთერი, სადაც მკითხეს და მე უპასუხე, რომ მე მიჭირს დავიჯერო, რომ სერიოზული ადამიანი ესეთ სერიოზულ გადაწყვეტილებას გადახედავს, იმიტომ რომ ვიღაცამ რაღაც ხვა ტელევიზორში და შუა დღეს გამოვიდა. აი, ზოგადად მენეჯმენტის პრობლემები იყო და არ ქონდა შეთანხმებული და მე არ ვიცი შემდეგში ეს რაში გამოვლინდა. არ არის კომუნისტური პარტია, არ არის ჩვენი კოალიცია, არ თავისუფალი ადამიანების დემოკრატიული გაერთიანება და ყველას აქვს თავისი აზრის გამოხატვის უფლება და ვისაც უნდა, არ ვიცი, ერთპიროვნული ავტოკრატიული მართლობა, აგერ არის ბიძინა, აგერ არის ქართული ოცნება და ჩვენ ვართ თავისუფალი ხალხის თავისუფალი გაერთიანება და ჩვენი აზრები გვაქვს. ბოდიშს მოხდას არავინ არაპირებს ამაზე და სერიოზულად, ახლა კიდევ ერთხელ ვამბობ, საუბარი იმაზე, რომ
ვიღაც ამ რაღაც სხვა და ამიტომ შლი მოლაპარაკებს, არ არის სერიოზული და გამოვიდა შუა დღეს. კიდევ ერთხელ ვიტყვი. შუა დღეს გამოვიდა ბატონი კახარია და საერთოდ სხვა რაღაცა თქვა და აღმოჩნდა რომ მართალი ყოფილიყარ მე დილას რომ ამბობდი რომ არ იქნება ეს მიზეზი თქო. ოღონდ სხვა მიზეზი დაასახელა და ეხლა უკაცრავად. სიხარბე და მოდის აღწერა. არა, აღარ მაინტერესებს პირდაპირ გეუბნებით. ეს საკითხი არის დახურული, იმიტომ რომ აგერ უვიზო მიმოსვლას გვიუქმებს ევროკავშირი თუ ხელისუფლება არ შევცვალეთ. აგერ ბიძინა ივანიშვილის სანქციების ემზადება ამერიკის შეერთებული შტატები და მილიონობით ადამიანის ბედი არის დამოკიდებული ჩვენზე და მაშინ ასეთი შეკლებაზე. ამიტომ არ შედგა თუ ევროკავშირი უვიზო მიმოსვლას გვიუქმებს ქალბატონო სალომე და ეს მოსახლეობისთვის იქნება ძალიან მტკივნეული საკითხი. აგერ ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგი სასანქციო ნაბიჯისთვის ემზადება. ოპოზიცია თავად ამბობს რომ ეს არ არის ხალხო არჩევნები, ეს არის რეფერენდუმი, ან კი ჩვენი ქვეყნის ნათელმომავალს, ან ისევ უკან რუსეთში. რატომ ვერ დადგა, არ ვიცი, ოპოზიციური კოალიციები საკუთარ პარტიულ ინტერესებზე მაღლა? მე რატომ ეკითხებით ეს? იმიტომ რომ გახარიამ სამი პირობა წარმოადგენა იმისთვის რომ კიდევ იყოს შესაძლებლობა თქვენ. არანაირი პირობა არ ჩამოუყენა, გახარიამ წარმოაყენა პირობა რომ დაიშალო სამ ქვეყანაში ძალიან მნიშვნელოვანი პროევროპული პარტია. არა, მეც დავშიშე ჩემსაც და მოდი შევქნათ ნეიტრალური პლატფორმა. დადეთ პირობა რომ კოალიციას არ შევქნათ, მაგრამ ეს არის სისულელე. სისულელე არის, ვინც არ იცის საარჩევნო პროცესი, იმან შეიძლება მსგავსი სისულელე თქვას, ვინც იცის არჩევნები, იმან იცის, რომ ერთი თვით ადრე დაშლა პლატფორმის და პოლიტიკური ინფრასტრუქტურის დახრის შექმნა, ეს არის პირდაპირ. თქვენ გითხრათ, რა შეიძლება ეს უნდოდეს. გინდათ გითხრათ, პირდაპირ გეტყვით. ძლიერი საქართველოს პლატფორმის განადგურება დღეს შეიძლება მხოლოდ ბიძინა ივანიშვილს აწყობდეს. ბიძინა ივანიშვილის საქმეს მე არ გავაკეთებ და არ დავშლი. გამოდის რომ ხარია ცდილობს გააკეთოს ბიძინა ივანიშვილის საქმე? მე არ ვიცი ის ვის საქმეს აკეთებს. მე გეუბნებით რომ ყველაზე მნიშვნელოვანი დამოუკიდებელი პროევროპული პლატფორმის დაშლა არჩევნებამდე ერთი თვით ადრე აწყობს მხოლოდ ივანიშვილს. ჩვენ ამაზე ხალხს არ მოვაწართ. ვისაც მიაჩნია რომ ეს სწორი გზა არის, თავის გზაზე იაროს. ჩვენ მათთან საერთო არაფერი არ გვაქვს. ეს არის ჩემი პოზიცია, ძალიან კატეგორიული. ეხლა რა შეეხება შეიძლება თუ არა იმას, რომ ჩვენ ვერ დავდექით რამე ინტერესების ზემოთ, შეთანხმება წინ გიდევთ. მე მგონი იმაზე მეტად კომპრომისზე წავედით, ვიდრე შესაძლებელი იყო. რა შეეხება იმას, რომ დაიშალოს კიდევ ერთხელ პლატფორმა, რომელიც არის სრულად დაკომპლექტებული პოლიტიკურად და რომელსაც აქვს აბსოლუტურად ინფრასტრუქტურა აწყობილი არჩევნებზე გასასვლელად და ჩვენ დღეს დავიწყოთ რაღაც ახალი შექმნა, ეს არის ნონსენსი. ამ ნონსენსში არავინ არაპირებს შესვლას. ეს არის სიმართლე და კიდევ ერთხელ ვამბობ, აღარ მაინტერესებს რატო ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ მე არ ვიცი ხვალ. ნახეთ, მე არ ვიცი ლიდერი ამბობს, ხვალ გამოვა გახარია და რამე სხვა სიტყვის და ხარ. აღარ მინდა ამაზე დროის კარგვა, იმიტომ რომ მართლა ჩვენ გვაქვს ქვეყანა გადასარჩენი და ვინც ამას ხვდებით, ჩვენი საქმით ვართ დაკავებული და ვიბრძვით სამი დღე დაკარგეთა ამის განხილვაში ხალხო. ნუ აი სამი დღეს გაგიკვირდება და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის პირადად ყოველი დღე. ჩემი კამპანიის ჩვენი დღე იწყება დილას 8 საათზე, 8 ნახევარზე და თავდება, არ ვიცი, ღამის 2 საათზე და ამ რეჟიმში ვარ ჩვენ. ამიტომ სამი დღეც კი ჩვენთვის არის ძალიან ძვირფასი დრო, თუმცა არ დაგვიკარგავს, გრძელდებოდა კამპანია და ახლა კიდევ უფრო განახლებული ძალებით გაგრძელდება. ეს შეიძლება ითქვას, რომ ეს საკითხი დახურულია? ჩვენთვის ეს საკითხი დახურულია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, საბოლოო წერტილი დაუსვით ამ ყველაფერს. ამაზე დროის კარგვას ჩვენ აღარ ვაპირებთ. აღარ ვაპირებთ ამაზე დროის კარგვას, იმიტომ რომ ადამიანები ელოდებიან, რომ ჩვენ და ამით ვართ დღეს დაკავებული და ძალიან მადლობელი ვარ ყველა ჩემი კოლეგის, ყველა ჩვენი პლატფორმის წარმომადგენლის, რომელიც უამრავ დროს, ენერგიას ხარჯავს, დადის ქუჩა-ქუჩა და ესაუბრება ხალხს. ის ხალხი, რომელიც დღეს ემზადება არჩევნებისთვის და დღე-დაღამეს ასწორებს ამისთვის, ძალიან დიდი მადლობა ყველა მათგანს. თქვენ ხართ ამ ქვეყნის ყველაზე მაგარი მოქალაქეები და თქვენთან ერთად გავიმარჯვებთ აუცილებლად. ერთის მინდა აუცილებლად კითხოთ თვითონ თქვა მამუკა ხაზარაძემ და ბუნებრივია თავად ეს სიტყვა ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს. მან თქვა რომ გახარია შემოთავაზება გავს რაღაც სპეცოპერაციას, ანუ რა მინიშნება ეს? ვინ ატარებს სპეცოპერაციას? ვინ გეგმავს სპეცოპერაციას თქვენი კოალიციის ძლიერი საქართველოს წინააღმდეგ?
ჩვენი კოალიცია არის კიდევ ერთხელ ამბობ დღეს ძალიან დიდი იმედი. ბევრი ადამიანისთვის, ვისაც ზუსტად ამ ლოგიკით რომ არ უნდა არც ქოცური წარმომავლობის მთავრობა და არც ნაცური წარმომავლობის მთავრობა და ამიტომ არ უნდა არც ქოცის ყოფილი პრემიერ-მინისტრი და არც ნაცის ყოფილი პრემიერ-მინისტრი, აი მაგ ხალხისთვის ჩვენ ვართ იმედი და ამ იმედით შემოკურებს დღეს ბევრი ადამიანი. ამიტომ არ ვიცი როგორ ჩანს იმ ხალხს, ვისაც არ უნდა რომ ეს პლატფორმა გაძლიერდეს, მათ ინტერესებში შეიძლება იყოს რომ ამ პლატფორმა არ იარსებოს და ჩვენ ინტერესში არის რომ ეს პლატფორმა გაძლიერდეს, იმიტომ რომ ჩვენ მათ შორის იმიტომ შევქვენთ ეს პლატფორმა რომ გჯერა რომ ეს არის გასაღები მათ შორის გამარჯვების და დღევანდელი მოცემულობა რაც არის ყველანაირი კონფიგურაციით ოპოზიცია აგროვებს მეტ ხმას. თუ ბატონი გახარია გადალახავს ბარიერს და იქნება პარლამენტში წარმოდგენილი მისი შემადგენლობა, ჩვენ ვთქვით და გავიმეორებთ, რომ ვითანამშრომლებთ ყველასთან, ვინც არ შეუკრავს კოალიციას, ბიძინა ივანიშვილს, თქვენს წინააღმდეგ, ბიძინა ივანიშვილს, ხომ გახარიაზე განცხადებაში, ვინც არ შეუკრავს კოალიციას, იმიტომ რომ ეს საქმე ესე დამთავრდება არჩევნების შემდეგ, ბიძინა ივანიშვილს არ ექნება ხმების საჭირო რაოდენობა და დაიწყება ნადირობა ხმებზე. აი ვინც არ უკრავს ბიძინა ივანიშვილს კოალიციას და ეს არ ჩანაწერი ჩვენი პირობებში ძალიან ნაკლები. და ნაციონალობაზე აქ არაფერი არ წერია, რასაც ითხოვს თქვენგან გახარია რომ დააფიქსიროთ რომ ქართულ ცნობასთან ერთად რუსული საოკუპაციო რეჟიმი დაასრულა ამ ქვეყანაში. ამ რეჟიმის ხელმძღვანელი არის ბიძინა ივანიშვილი. ან თანახმა იყო ამ პირობაზე. ბიძინა ივანიშვილი გახარია, რომელიც ამბობს რომ მისთვის წითელი ხაზი კი ნაციონალობაზე. ბიძინა ივანიშვილის რუსული საოკუპაციო რეჟიმის რეჟიმთან ვინც არ აპირებს თანამშრომლობას იგულისხმება ვთარგმნი, არ შევა მათთან გარიგებაში იმისთვის, რომ შეაგროვონ 76 ხმა, რომელიც ჭირდებათ, რომ ძალაუფლება შეინარჩუნონ, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ყველა ესეთი პოლიტიკური ძალა არ არის. გახარიას მიაკუთვნებთ ამ ჯგუფს თუ არ მიაკუთვნებთ ამ ჯგუფს? ანუ თან ამბობთ, რომ ეს ყველაფერი მოლაპარაკებების პროცესი, რომელშიც ერთი მხარე და მეორე მხარე მონაწილეობდა, ახლა ამ ორი მხარის ურთიერთბრალდებები გვესმის, ძალიან გავს სპეცოპერაციას. ანუ როგორ წარმოგიდგენიათ მომავალში თანამშრომლობა იმ პოლიტიკურ ჯგუფთან, რომელიც თქვენს წინააღმდეგ, არ ვიცი, ოპერაციას აწარმოებდა თუ მასში მონაწილეობდა სამი წელი? ეს ჯგუფი იქნება თუ არა პარლამენტში წარმოდგენილი? ასე რომ ჩვენი ამოცანა არის, რომ პარლამენტში ხმათა უმრავლესობა იყოს იმ ძალების ხელში, რომლებსაც აქვს. ამის მოლოდინი რომ აქ ხონოდა და საერთოდ დაიწყებდით მათ ამ მოლაპარაკებებს, რომ მართლდეთ რომ პერსპექტიული პოლიტიკური ძალა ახლა გახარიას ანგარიშ გასაწევად, რომ მართლდეთ საერთოდ და დაიწყებდით მოლაპარაკებებს? ეს ამორჩეულმა უნდა გადაწყვიტოს. ჩვენ ვიცით ერთი რამე, ნახეთ, რომ დღეს ეს ქვეყანა არის ხელში ჩაგდებული რუსების სპეცსამსახურების მიერ და ბიძინა ივანიშვილი წარმოადგენს მათ ინტერესებს, მათ შორის ამიტომ ხდება დღეს ყველაფერი ის, რაც ამ ქვეყანაში ხდება. აი ამ რუსული საოკუპაციო რეჟიმისგან ქვეყანა უნდა გათავისუფლდეს. ამიტომ ვალდებულება, რომ რუსებს პირდაპირ ვამბობ, არ შეუქმნი კოალიციას, ჩემთვის პირადად არის გადამწყვეტი ფაქტორი იმ თვალსაზრისით, რომ მე მოვნიშნო ჩემი პოტენციური პოლიტიკური პარტნიორები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი ბატონო, და მინდა ბოლოს შეკითხვა დაგისვათ იმ თემაზე, რითაც დავიწყეთ რეალურად ჩვენი გადაცემა, სასანქციო პაკეტი, რომელსაც საქართველოსთან მიმართებაში ამზადებს ევროკავშირი და ინფორმაცია, რომელსაც ამერიკის ხმა ავრცელებს, ანუ რისი მოლოდინი შეიძლება ქონდეს ამ კონკრეტულ შემთხვევაში. თანაც ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ვიცოდეთ, საუბარია წინა საარჩევნო პერიოდზე, თუ არჩევნების შედეგები გადაწყვეტს რეალურად რანა ბიჯებს გადადგავენ საქართველოსთან მიმართებაში საერთაშორისო სტრატეგიული პარტნიორები. მე არ მიყვარს ხოლმე სპეკულაცია, იმიტომ რომ არ არის, ასე ვთქვათ, უმადური საქმეა. ჩვენ მოვისმინეთ რამოდენიმე მნიშვნელოვანი განცხადება გასული დღეების მანძილზე, მათ შორის განცხადება, რომ ამერიკის შეერთებული შტატები გააკეთებს ყველაფერს, რომ საქართველოში დემოკრატია გადარჩეს და გადარჩეს ქვეყანა საბოლოოდ რუსეთის მიერ შთანთქმას და დამოუკიდებლობის დაკარგვას. ამ მიზნით არის ძალიან დიდი პოლიტიკური პროცესი ვაშინგტონში დაძრული, ეს არის მეგობარი აქტი, ეს არის ის პროცესები, რაც მინდის, როდესაც სანქციები უნდა გავიწყდება ამ შიდა პოლიტიკურ ბატალიებში, რომ სანქციები უკვე დაუწესეს.
Bidzina Ivanishvilis partnerobs, imitor Rodosats asanktsireben mis tavar sadamsjelo razmebis khelmzvanelebs, es ari matchoris iribat ukve Ivanishvilis rejimis ara iribat, aramet pirdapir Ivanishvilis rejimis dasanktsireba da minishneba ro akhlos midis sanktsiebi mastan piradat. Ერთი რამ არის ძალიან ცხადი, არავის არ აქვს რაიმე ილუზია იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ქვეყანაში დღევანდელ რეჟიმში გადაწყვეტილება მიიღება ივანიშვილის პირადი ჩართულობის გარეშე, მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები. ამიტომ საბოლოო ჯამში, როდესაც გადაწყვეტილების მიმღების, ასე ვთქვათ, დასანქცირების საკითხი დადგება დღის წესრიგში, ცხადია, რომ ეს იქნება ივანიშვილი და მე ერთი რამ მინდა ვთქვა. Ро მე არ მიკويرს აი სიმძაფრე რომლითაც გამოეხმაურენ განსაკუთრებით მაგნიცკის აქტის სანქციების ქვეშ დასანქცირებას თავისი აი ამ რეჟიმის წარმომადგენლების რომლებიც დასანქცირდნენ მათთვის ასევე მტკივნეულია რომ ძალიან ბევრი ადამიანი დასანქცირდა სავიზო სანქციებით იმიტომ რომ მათ შორის მათი მხარდამჭერი ბიზნესმენები და ნუ ისეთი ხალხი რომელსაც ეგონა რომ ეს ყველაფერი არაფერი არისო და აქ ხელშეუწყობდა ხალხის ქუჩაში ცემას და რუსეთისთვის ქვეყნის ჩაბარებას და შოპინგზე ნიუ-იორკში ივლიდა და ესეთი ხალხი მიხვდა რომ ესე ვერ გაგრძელდება მათი ცხოვრება მაგრამ მაგნიცკის სანქციები არის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ეს არის ძალიან სერიოზული ფინანსური სადამსჯელო ფაქტიურად ღონისძიება რომელიც ახსრულდება მთელ მსოფლიოში დამალვა ამ სანქციებისგან არის ძალიან ძნელი და ერთი რამ შემიძლია გითხრათ რომ რაც უფრო მეტი ფინანსური რესურსები გაქვს მით უფრო სახიფათოა შენთვის ხადია მსგავსი სანქციები და როდის გადაწყვეტენ რო ივანიშვილის დროც მოვიდა მე ამაზე დღეს რაიმე დამატებით ვერ გეტყვით. მადლობა, სალომე სამადაშვილი, ძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.